იყო და არა იყო რა. იყო ერთი პატარა ბიჭი. დედა ადრე მოუკვდა და მამა მეორე ცოლი მოიყვანა. დედინაცველი ერთი ავი, აშარი ქალი გამოდგა. გერს ღემუდა მცემდა და ცეცხლის კალოში აპენებდა. ბიჭს ერთი ხარი ჰყავდა, სახელად ციქარა ერქვა. ძალიან უყვარდა. მინდორში დაჰყავდა, აძოვებდა, აბანარებდა, ჩრდილში ასვენებდა, უვლიდა და თვითონაც ერთობოდა. დედინაცვალი კი არ აცხრებოდა, გერის თავიდან მოშორება უნდოდა. სხვას რომ ვერას გახდა, ადგა და ერთხელ თავი მოიალა მყოფა. დაიწყო ტყუილი კნესა და გმინვა. ქმარმა ჰკითხა: რა გიშველის? ციქარას გუღვიძვის გარდა ვერაფერი მიშველის, უთხრა ქალმა. იცოდა, ციქარას დატლა ბიჭს დარდით დაასნეულებდა და ბოლოს მოუღებდა. მამა შეწუხდა, მაგრამ რას იზამდა? ქალი რომ ლოგინიდან აღარ ადგებოდა, გადაწყვიტა დაეყლა ციქარა. მეორე დილას ვაჟი ხედავს მამა დანასა ლესავ. რათ გინდა მამა ეგ დანა, რისთვის ლესავ? კითხა ვაჟმა. ციქარა უნდა დავკლაო, უთხრა მამა. დააღონდა ბიჭი, მაგრამ რა უნდა ეგ? წავა, წყალს მაინც დავალელინებ, უთხრა მამას. წაიყვანა ციქარა წყალზე. ასმენს წყალსა და ტირის. ტირის ისე, რომ მისი ცრემლები წყალს ეძევია. რა გატირებს, ჩემო მეგობარ? რაზე ითხრი თვალებს? შემოგევლოს შენი ციქარა. ბიჭმა ნიხეთ მოიფედა, ეგონა მომესმო. შეშინებული და განსვიფრებული თვითონს გონს ვერ მოსულია. ბოლოს მიხვდა, რომ თავისი ციქარა ელაპარაკებოდა. დაკლას გიპირებენ, დაკლასაო, მიუგო ვაჟმა. ვიცი, ჩემო მეგობარო, მაგრამ არც შენ მოგელის კარგი დღე. წადი, წამოიღე ერთი სალესალე, ერთი სავარცხელი და ერთი ბოთლი წყალი. შემაჯექი ზურგზე და გავიპაროთო. ვაჟმა მოიტანა ყველაფერი და მოვიდა. ციქარამ შეისვა ვაჟის ზურგზე და გაქუსლეს. მამა ელოდა და ბიჭი რომ აღარ მობრუნდა, წავიდა წყალზე. ბიჭი იყარდა უღდა. აქეთეცა, იქითეცა, მაგრამ შვილისა და ციქარას ასავალ-დასავალი ვერ შეიტყო. დედინაცვალმა გერის დაკარგვა არაც ჩააგდო, მაგრამ როცა ქმარმა უთხრა, ციქარაც თან წაუყვანიაო, ერთი წეული ღორი ჰწავდა და ის გამოუყენა. მირბის ციქარა მიარბენინებს პატარა მეგობარს, მისტერს ეშვებ დალესილი ღორი. ის არის უნდა დაედიოსო, ციქარამ უთხრა ბიჭს, რაღაცელი მეგობარო, სიკვდილი ფეხდაფეხ მოგდებს. გადაღვარე ბოთლით წყალიო. გადაღვარა ბიჭმა წყალი. გაჩნდა საშინელი ზღვა. ღელავს ზღვა შავად, სიკვდილს უქადის ყველას, მაგრამ ღორი არ უდრკება სვიფთების ცემას და წიცურას. სანამ ღორი ზღვას გადასცურალდა, ციქარამ და ბიჭმა კარგა გზა გაიარეს. ბოლოს გამოვიდა ღორიც. ციქარამ უთხრა ვაჟს: თავი მიიბრუნე, აბა მოდის თუ არაო. მიიბრუნა ბიჭმა თავი. შორს ბუზის ოდენა რაღაცა მორბის თუ მოფრინავსო, უთხრა ციქარას. ეგ ღორიაო, მიუგო ციქარა. მირბის ციქარა მიაქროლებს ბიჭს, მორბის ღორი ცოტაც და დაეწევა ციქარას. სავარცხელი გადააგდეო, შესახა ბიჭს ციქარამ. გადააგდო ბიჭმა სავარცხელი, უცებ ისეთი ხშირი და ძვრელი ტყე აიყარა, შიგ თაგრი კუდს ვერ მოიბრუნებდა. ჭრა ეშვებით ღორმა ტყე, ჭრა და გავიდა. მირბის ციქარა მიაქროლებს ბიჭს, კარგა გზა გაიარეს, მოიხედა ბიჭმა, შორს ბუზივით ისევ რაღაც მოსჩანდა. ბუზის ტოლა რაღაცა ჩანსო, უთხრა ციქარას. ღორი მოგვდევსო, მიუგო ციქარამ. ცოტა კიდევ და ღორი ციქარას დაეწევა, მაგრამ გადააგდო ვაჟმა სალესავი და აიმართა თვალუწვდენელი კლდე. ჭრის ღორი, ჭრის რა ძალი და ღონე აქვს კლდეში საფეხურებს, ადის ზემოთ. შუა ადგილზე რომ მივიდა, დაუსყდა ფეხი და უფსკრილში ჩაინთქა. წაიღო ჩემიცა და თქვენი ჭირიც. ბიჭს და ციქარას ხსნის იმედი მოეცათ. იარეს და გავიდნენ სამშვიდობოს. ციქარამ გაიყვანა ბიჭი ერთ ტრიალ მინდორზე. იქ ერთი ალვის ხე იდგა. მისი კენწე როცა სასწუდებოდა, შესვა ზედ, მისცა ორი სალამური, ერთი საჭირვარამო, ერთი სალხინო და უთხრა: მე წავალ, ვიბლი მინდვრად, ბალახს მოვძობ და თავს ვირჩენ. შენ აქ იჯექი, თუ რამე გაგიჭირდეს, საჭირო არა მოსალამური დაუყარი და მაშინვე აქ დავიბადები. თუ გილსინდეს, სალხინო სალამური დაუყარი, საჭმელსაც იქ მოგიტანს და სასმელსაცაო. გამოეთყობა და წავიდა წიქარა. ბიჭი იჯდა ალვის ხეზე და უკრავდა სალხინო სალამურს. გაიგონა ერთმა მეცხვარემ სალამურის ხმა. ძალიან მოეწონა და მიშყვა ხმას. მივიდა ალვის ხესთან და ხედავს, ბიჭი სალამურს უკრავს. პეპლები გარშემო ხვევიან. სალამურის ხმაზე ფარფატებენ და ილევიან ერთმანეთში. მეცხვარეს შურით აევსო თვალები და გადაწყვიტა ხელთ ეგდო სალამური. ჩამოდი ერთი ძირს, მაჩვენე ეგ სალამური, ვისგან არის გაკეთებული? დაუძახა ვაჟს. მაგრამ ვაჟი არ ჩამოვიდა. ციქარას ჰქონდა ნათქვამი ალვის ხიდან არ ჩამოხვიდეო. ადგა შურიანი მეცხვარე, წავიდა ხელმწიფესთან და მოახსენა. ამა და ამ ადგილას ერთი ბიჭი ზის ალვის ხეზე და ისე უკრავს სალამურს, რომ მთელი ქვეყანა ხარობსო. ხელმწიფე მაშინვე დაიბარა თავისი ნაზირ-ვეზირები და უთხრა: ან თქვენ უნდა მომგვაროთ ის ბიჭი, ან ვინმე იშოვოთ იმისი მომყვანიო. ნაზირ-ვეზირებმა ხელმწიფესთან ერთი მოხუცი ქალი მიიყვანეს. იმ ბიჭს მე მოგვეითო, უთხრა ხელმწიფეს დედაბერმა. ადგა დედაბერი, წაიყვანა ერთი თხა, წაიღო სადგისი და მივიდა ალვის ხესთან. ბიჭი ზის თავისთვის ალვის ხეზე და უკრავს სალამურს. დედაბერი ალვის ხის ძირში დადგა. ამოიღო სადგისი და უჩხვრიტა თხას. ჩხავის საწყალი თხა. ვაჟმა რომ დაინახა, მოხუცი თხას აჩხავლებდა და უძახა: დედედა, რას აშვები, მაგ თხას რა დაჩხავლებო? დაყვლა მინდა, შვილო, და ვერ დამიკლავს. იმდენი სიკეთე მიყავი, ჩამოდი და დამიკალიო. რას მოიფიქრებდა ბიჭი, რომ მოხუცს ღალატი ედო გულში, ჩავიდა ძირს. დედაბერმა რაღაც ჯადოქი გააბრუა და დააძინა. ასძიეს და წაიყვანეს მძინარე ბიჭი ხელმწიფის კაცებმა და ჩასვეს ცხრაკლიდულში. ბიჭს გამოეღვიძა, ხედავს, გატყოებულია. დაღონდა, დაიწყო ტირილი. ინათრა თავისი სალამურები, მაგრამ მისი სალამურები ალვის ხეზე ეყარნენ ოხრად დარჩენილები. ბიჭი ფანჯარასთან დაჯდა და ცას მიაცქერდა. ამ დროს ცხრაკლიდულს კვალმა ჩაუფრინა. დაინახა ვაჟმა და შეზაღა. კვავო, კვავო, სად მიფრინა, სად მიგეჩქარება? წადი, შენი შვილების მზესა, მინდორში რომ ალვის ხე დგას, ზედ ჩემი სალამურებია და აქ მომიგანეო. მე რომ ლეშს ავჭამდი და შენ ქვებს მესროდი აღარ გახსოვს? უპასუხა კვალმა და გაუდგა გზას. გააკოლა თვალი ბიჭმა და ჩამოყარა ცრემლები. გადმოიფრინა ბეღურა. ჩიტო, ჩიტო, შენი ბარტყების გაზდას, მინდორში ალვის ხეზე სალამურები დამრჩა და მომიტანეო. შენ რომ მახეს გიგებდი და ბუდეს გიშლიდი, აღარ გახსოვს? მე არ მოგიტან, სხვას თხოვეო, უთხრა ბეღურამ და გასცინდა. გააყოლა იმასაც თვალი ბიჭმა და ჩამოსცვივდა ცრემლები. ბოლოს მერცხალი დაინახა და შესწირა. საით მიფრინავ მერცხალო, საითკენ მიეშურებ? მინდორს რომ ალვის ხე ხარობს, ცივნი წყარონი დიანო, პეპლებიც იქას ხდებიან, ტურფად ჭრელ მხრებს აშლიანო, შეიყრებიან ჩიტები, ყვავილნი შეკრბებიანო, წიქარაც იმათთან მოდის, იქ დაინახავ ღვთიანო, სალამურებიც იქ არის, უჩემოდ დალპებიანო. გაფრინდი, აქ მომიკანე, ჩემო ლამაზო მხრიანო. გაფრინდა მერცხალი და მოუტანა სალამურები. დაუკრა საჭირვარამო სალამური ვაჟმა, დაუკრა და აატირა. ციქარამ გაიგონა თუ არა სალამურის ხმა, მაშინ გაეშურა ვაჟისაკენ. გაფთრებული ეცა რქებით ცხრა ტრიტულს და დაუწყო მტვრევა. რვა კარი გატეხა, მეცხრე კარს რომ მიადგა, სალი რქა მოტყდა. დაღონდა ციქარა. თავის რქას ისე არ ასჩიოდა, როგორც მეგობრის ტყვეობას. ღმერთს რქა შესთხოვა. უცებ ერთი თაგვი გამოძვრა და ციქარას უთხრა: რას გომცემ რქა რომ მოგაბა? შენს ლეშს ხომ მაჭმევო? გაჭმევო, უთხრა ციქარა. თაგვმა გაუმთელა რქა. ეცაც იქ არა შედეტლა მეცხეპარიც, შევიდა ბიჭთან, შეისვა ზურგზე და გაეშურა ალვისქისაგენ. აუშვაც იქ არა ბიჭი ალვისქაზე და თავად ისევ მინდორში წავიდა. იჯგა ბიჭი ალვის ხეზე, უკრავდა სალხინო სალავურსა და ერთობოდა. უცებ იქ არა მოაგონდა და ნახვა მოონდა. დაუკრა საჭირო არა მოსალამური, მაგრამ ციქარა არ გამოჩნდა. რაღაც იზანდა. ჩამოვიდა საძებნელად, ბევრი ეძება, ბოლოს ერთ კორცზე მკვდარი იპოვა. დაემხო ბიჭი ციქარას და ატირდა. ისე გულსაკლავად ჭიროდა, მისი ცოდვით ბალასმით წიროდნენ. აღარ იხეოდნენ, პეპლები აღარ ფრინავდნენ და ცრემლს აგვრიდნენ. ვაიმე, ჩემო ციქარა, მოთქვამდა ბიჭი. უსენოთ ახლა რაღა მეშველებაო. ამ დროს საიდან კაცის თაგვი გამოძრა, ციქარას რომ რქა გაუმთელა. ციქარას ლეშის საჭმელად მოსულიყო თურმე. რომ დაინახა ბიჭი ასე საცოდავად ტიროდა, უთხრა: რას მომცემ ციქარა რომ გარიცოცხლო? შენს ლეშს ხომ მაჭმევო? ოღონდ ჩემი ციქარა გააცოცხლე და გაჭმევო, უთხრა ბიჭმა. გაიქცა თაგვი. იქვე მიქრით მოკლფა რაღაც ბალახი. მოარბევინა. ციქარა სავს წამოუსვა და დააცოცხლა. მოეხია ბიჭი ხარს, იალერსება, თვალებს უკოცნის, ციქარაც პირს უთათუნებს ბიჭსა და ლოკალს. აბა, გეყოფათ, უთხრა თაგვმა ბიჭს. მე უკვე მომშივდა, შენი სიკვდილის დროაო. გაიქცა თაგვი, მოკლფა საციკვდილო ბალახი, მოიტანა და ბიჭს გაუწოდა. ბიჭს არ ეთმობოდა ციქარა, მაგრამ პირობა ხომ უნდა შეესრულებინა და თავისი მეგობრისათვის მომკვდარიო. ის იყო ბიჭი უნდა შეხებოდა ბალახს რომ თაგვმა უთხრა: მიპატიედია სიკვდილი. თქვენნაირი მეგობრები ჩემს დღეში არ მინახავს, მარად იცოცხლეთო. ბიჭი გონს არ მოსულიყო რომ თაგვი გაქრა. გახარებულმა ციქარამ შეისვა თავისი მეგობარის ზურგზე. წამოიღო სალამურები. გააქროლა ბიჭი ახლა სხვა ადგილას, სხვა მხარეში, სადაც არც შურიანი მეცხვარე იყო და არც კუდიანი ბებერი. შესვა ერთ ალვის ხეზე და მისცა სალამურები. თვითონ კი მინდორში წავიდა. ბიჭი ახლაც იმ ალვის ხეზე ზის. უკრავს სალხინო სალამურს, თვითონაც ხარობს და ქვეყანასაც ახარებს. როცა ციქარას ნახვა მომდება, დაუკრავს საჭირვარამო სალამურს და ციქარაც მაშინვე იმასთან გაჩნდება ხოლმე.